როდესაც გავიდეთ ბაღების საკონსულტაციო ცენტრის შესახებ, ჩვენ მაშინვე დავინტერესდით და მადლობა თეკლეს ამისთვის. ჩვენ დამფუძნებელი, როდესაც ბაღის დაარსებაზე ფიქრობდა, მან გამოყო ძალიან მნიშვნელოვანი ნიშა და ეს იყო სტუდიური გაკვეთილები. გაკვეთილები, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ბავშვს და მშობელს დრო გაატარონ ერთად ერთ სივრცეში. და ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ შევქმნათ თარიღს და ორიენტირებული გარემო. როგორც გითხარით, ერთი ფილიალი გვაქვს, მაგრამ დიდი მიზნები გვაქვს, რომ ჩვენი მიდგომები და გამოცდილებები გავამციროთ ფართო. ბაღის მთავარი პრიორიტეტი იყო და ყოველთვის იქნება ხარისხიანი განათლების მიწოდება, მშობლების მხარდაჭერა და რაც შეეხება გამოწვევებს, ჩვენთვის ამ ეტაპზე ერთ-ერთი გამოწვევა არის ხარისხისა და ხელმისაწვდომობის ნარჩენება, რომ იყოს ბალანსი, ანუ ხელმისაწვდომი იყოს ეს ხარისხიანი განათლება ყველა მსურველისათვის. რომ ჩვენი ხედვები არის ერთი და როგორც უკვე აღნიშნე, ჩვენ ჯერა ურთიერთმამშრომლობით და გამოცდილების გაზიარებით შევხვდით ბავშვებს საუკეთესო მომავალს. ჩვენი ძალა ნამდვილად არის ერთობაში. დიდი მადლობა.